Unboxing-ი! აბა თუ იცით რას დავაგებინებ, დაწერეთ კომენტარში სანამ გავხსნი ამ Mystic Box. ყველაზე ცხარე შავი ჩიფსი და ყველაზე ცხარე მწვანე ჩიფსი, ხალხო, ერთად ვიკივლოთ. ანუ შიგნით მართლა შავი და მწვანეა. ეს არის შედარებით ნაკლებად ცხარე, თან შავი და ამით დავიწყოთ. ვისაც ცხარე გიყვართ, აუცილებლად გამოგვიწერეთ და დააკომენტარეთ. შეხედეთ ხალხო, როგორი შავია. წავედით. გემრიელი არის. უბრალოდ ცხარე საერთოდ არ არის. მოიტანა. ეს ყველაფერი Bolt Food-იდან გამოვიძახე, რომელიც იყიდება ევროპროდუქტში. წესით, ამან უნდა მატიროს და მაკივლოს. მწვანეა და როგორი მწვანე? ეს არის ყველით და ჰალაპენიოთი. როგორი მწვანეა! ამის იმედი მაქვს. როგორც ჰალაპენიო არის ლაითად ცხარე, ისეთი სიცხარე აქვს ამასაც. სასიამოვნო სიცხარე აქვს, არ არის გასაგიჟებელი ცხარე. გირჩევთ, გემრიელია მართლა. ვისაც განსხვავებული ჩიფსები გინდათ და თან ფერადი, გირჩევთ და ვისაც ცხარე გიყვართ, არ გირჩევთ, იმიტომ რომ საერთოდ არ არის ცხარე. აი მართლა. მეგრელებს ხო საერთოდ არ გირჩევთ. კარგად.